გონი დრო არის იმისი, რომ ყველა ერთად გავერთიანდეთ და ამ შემთხვევაში მართლა რაც პრობლემა არის, იმას მიუხედოთ. გავიდეთ ერთად ვაკის პარკში, სადაც აპირებენ როგორც ისეთ მაღალი შენობის ჩადგმას. ანუ სათანადოდ იჩეხება ძალიან ბევრი ხე ამისთვის და ეკოლოგიურად ყველაფერი ბინძურდება, ჰაერი იქნება თუ შემოგარენი ქაური და რაღაცნაირად მოებას ამ პრობლემას თავი. გავიდეთ ყველანი დავდგეთ ერთად და რამენაირად გავაჩეროთ ეს მშენებლობა. რა ვიცი, მე მგონი პერსპექტივაში ბავშვებისთვის ყველა სხვაჩვილები, ოჯახის წევრები, ვისაც ჭირდება ეს სუფთა ჰაერი, პარკი და რა ვიცი, წლები გავა და აღარ დაგვრჩება არაფერი სულ რამოდენიმე წელიწადში ალბათ. და მოდით ერთად, ყველა ერთად მოვაბათ თავი, გავიდეთ, არ დავიზაროთ, თუნდაც პეტიციის სახით იქნება, ხელის მოწერა იქნება, ფეისბუქზე დაშიარება იქნება. ყველა ყველას რა საშუალება რა საშუალება გვექნება თუ რისი თავი გვექნება, იმის მიხედვით გავერთიანოთ შემოგარენი და ყველანი ჩვენს გარშემო.